მთელს ერს. ძალიან დიდი დანაკლისი არის და ძალიან დიდი არის წუხარება კათოლიკოს პატრიარქის გარდაცვალების გამო. დღეს სინოდი შეიკრიბება 2 საათზე. ეს არის საეკლესიო წესი. სინოდი იმსჯელებს დაკრძალვის სხვადასხვა დეტალებზე. სინოდის დასრულების შემდეგ მოხდება გადასვენება სამების საკათედრო ტაძარში. დანარჩენ დეტალებს, როგორც კი დაადგენს სინოდი, მაშინვე გაცნობებთ და გახდება ცნობილი. გითხრა, რომ 98 წლიდანო პატრიარქის სურვილი იყო, რომ სიონში დაკრძალულიყო და ეს დიახ, არის ამის შესახებ, კი, ცნობა ამის შესახებ არის, თუმცა სინოდმა უნდა ეს დაადგინოს როგორც წესია. თარიღთან დაკავშირებით ხომ არ არის რამე სიახლე? ამასაც შევიტყობთ სინოდის შეკრების შემდეგ. სამძიმრებს ვიღებთ მთელი მსოფლიო და სავარაუდოდ ძალიან ბევრია სამძიმრები და არა მარტო მართლმადიდებლური საზოგადოებისგან.